რატომ არის ცოდვა, როდესაც ლოცვის დროს გონება გეფანტება? ახლა მაგალითად შეიძლება ცოტა გაგიჭირდეთ ამის აღიარება, მაგრამ შეყვარებული ხართ აქ რომელიმე? რატომ ერეკო? ამდენი ლამაზი გოგონები არიან ვაჟკაცი ბიჭები და სიცხილე არა შეყვარებული რო არა გყავთ. კაცო, შენ კლასში თუ ყველა ის სოფიანია დერეფანში არ გიშვებენ? არა, მისი წარმოდგენით ხო ეგრე? აი დაუშვათ, მოდი ცოტა მოზრდილ გოგონას ვკითხოთ. ვის ვკითხოთ? მაგალითად, აი დაუშვათ შენ გყავს შეყვარებული. შენ რა ქვია? ნინო. რამდენი წლის ხარ? 3. აი მოვიდა შენი შეყვარებული და გელაპარაკება რაღაცაზე. დაუშვათ გეუბნება თუ როგორ უყვარხარ, როგორ ბედნიერად გძნობს შენთან თავს და ამავე დროს ფიქრობს რომ ნეტა როდის გამომივლიან ჩემი მეგობრები რომ შაურმის საჭმელად წავიდე. ხოდა ეხლა ეგ სწორია? აი წარმოიდგინე რომ შენ იმ შენი შეყვარებულის ფიქრებს რომ ხედავდე. ის მოდის და გეუბნება რომ აი ესეთი ლამაზი გოგო ხარ, ესეთ მოვწო ხარ, ესე მეყარხარ. სინამდვილეში ამაზე საერთოდ არ ფიქრობს. ფიქრობს იმაზე რომ შაურმაზე ხო არ დააგვიანდება. ხოდა ღმერთიც ხო უყურებს ჩვენ ფიქრებს, არა? და სწორია მე ვამბობდე, უფალო შემიწყალე და ამ დროს ესე იგი ბაზრობაზე დავდიოდე და სათამაშოს ვარჩევდე გონებით. სწორი იქნება? ამ დროს მეზობელს ვეჭყუბებოდე, სწორი იქნება? არ იქნება სწორი. ამ დროს ცოტა ეხა გოგონებისგანაც ვიტყვი, ამ დროს იმაზე ვდარდობდე რომ მეზობელმა რო ფარდები იყიდა და მე რო არა მაგ გული მისკდებოდეს და თანამდებობ ვამბობდე უფალო შემიწყალე. აი ხო არ იქნება სწორი. შენ მოგეწონებოდა რომ ბიჭი რასაც გეუბნება იმაზე რო ფიქრობდეს და ამას მთელი გულით ამბობდეს. ამიტომ აი თუმცა ეს ბუნებრივია. გონება გვეფანტება, გაგვირბის. იცი რატო გვეფანტება? განა იმიტომ რომ იმ ბიჭს არ უყვარხარ. შენ გული არ გაიტეხო? განა იმიტომ უბრალოდ ეშმაკი ცდილობს რომ ჩვენი გონება მოიტაცოს. მოიტაცოს, იმიტომ რომ მან იცის რომ როგორი ძვირფასია ღვთისთვისაც, ჩვენთვისაც, რომ ჩვენ იმაზე ვფიქრობდეთ, რაზეც ვლოცულობთ. ამიტომ წმინდა მამები ასეთ რამეს გვირჩევენ. სანამ ლოცვას დაიწყებ, ჯერ მოემზადე ამისთვის. აი სპორტსმენები რომ გადიან, ესე იგი საასპარეზოდ, ჯერ წინასწარ ცოტა ხო გახურდებიან ხოლმე, ხელებს, ფეხებს გაახურებენ, რომ პირდაპირ რა შეიძლება შევარდე და რაღაცა ის შეიძლება რამე დაიზიან. ლოცვაც ესეა. უნდა წინასწარ მოემზადო. წმინდა პარისი ათონელი ასეთ რამეს გვირჩევს. უნდა აიღო წმინდა მამათა ცხოვრებიდან, სახარებიდან წიგნი აიღო და ერთი გვერდი მაინც წაიკითხო, რომ იმან ცოტა სული გაგითბოს. და მერეღა დაიწყო ლოცვა. სიტყვაზე აი ჩაქუჩი რაღაცა საჭედებ და უცბად ჩააჭედე და მიაგდე და წახვედი და ლოცვის წიგნი აიღე და ლოცვას ამბობ. ან მანდილოსანი ხარ და ჭურჭელს რეცხა უცბად დაკეტე უკანი და წახვედი ლოცვა დაიწყე. ეს ისეთი ლოცვა არ გამოვა. როგორც წინასწარო რაღაცა სული გაითბო ამა თუ იმ საკითხავით. შეიძლება ცოტა წაიკითხო, მაგრამ ეს მნიშვნელოვანია. ხო. და რას გვირჩევენ, იცით წმინდა მამები, რომ ჩვენი გონება უნდა იყოს იმ სიტყვებში, რასაც კითხულობ. იმ სიტყვებში უნდა მოაქცევ, იმაზე უნდა იფიქრო.